ჩვენს ცხოვრებაში არის ისეთი დღესასწაულები, რომელიც აღემატება რიგითი დღესასწაულს. აი, დღევანდელი დღე არის ის დღესასწაული, როდესაც მრავალი ხალხის, მრავალი ერის წარმომადგენელი შეიკრიბა აქ ამ წმინდა მონასტერში. ეს არის განსაკუთრებული წმინდა ადგილი, სადაც განისვენებს ჩვენი დიდი მეფე მირიანი და დედოფალი ნანა. ეს არის წმინდა ადგილი, სადაც მოუყრია მუხლი მრავალ საქართველოს მეფეს, დედოფალს, სადაც დაღვრილა მრავალი ცრემლი და სისხლი. მაგრამ დღესასწაული, დღევანდელი დღესასწაული განსაკუთრებულია. ჩვენთან სტუმრად ჩამოსული ძანდებიან იერუსალიმიდან, წმინდა მიწიდან არაბები, სასულიერო პირები. ჩვენთან ჩამოსული არიან ჩვენი ქართველები პეტერბურგიდან და რუსეთის წარმომადგენლები. განსაკუთრებული მნიშვნელობა მე ვფიქრობ აქვს იმას, რომ ჩვენთან არიან ოსების წარმომადგენლები, ოსეთის წარმომადგენლები, ვლადიკავკაზიდან, ცხინვალიდან, დიდგორიდან და სხვანი. ჩვენ გულითადად მოგესალმებით. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ვართ ძმები და ვერავითარი ძალა ვერ შეარყევს ჩვენ ძმობას. დღეს არის ფერისცვალება უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი. მოახლოებული იყო გოლგოთა, ჯვარცმა ამაღლება, აღდგომა და ამაღლება. დაი რომ გამტკიცებულიყო მათ მოციქულების რწმენა, უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ წარიყვანა მთაზე პეტრე, იაკობი და იოანე და მათ წინაშე იცვალა ფერი. მისი სხეული და მისი სამოსველი ბრწყინავდა როგორც მზე. და ტროპარში ნათქვამია, რომ ეს იყო ის ბრწყინვალება, რომლის სატანა შეეძლო მოციქულებს. ეს არ იყო მთლიანი ნათება უფლისა, ეს იყო ნაწილი, მთლიანი ნათება, რომ დენახა მოციქულებს, ისინი ცოცხალი ვერ დარჩებოდნენ. და ამ გამოცხადების დროს გამოეცხადა მოსე და ილია. და აი დღეს უფალი ჩვენი იესო ქრისტე მოგვიწოდებს ჩვენ ფერისცვალებისაკენ. ჩვენ უნდა ვიცვალოთ ფერი,
schön wunder dress wie kurz geht es wieder wie habe ich wuschen da wuschen sind schön wunder da wie nach hot schön nakli schön so da das schön tro zum fuss ratat skau mui hos schön seda ეს არის არა მარტო უფლისფერის ცვალების დღე, ეს არის ადამიანის და ბუნების ფერის ცვალების დღე. ღმერთმა მოგცეთ ძალა, ღმერთმა მოგცეთ მადლი, უზურთა მკურნალი და ნახულოვანთა აღმავსებელი. ღმერთმა მოგცეთ מדלי סוריסה צבינדיסה. גמרת מאינה בוסלו קובלי צ'ם כניס סחלי איקוס דצרי לי ציקסה מסחול רביססה. צ'ם תנרס גמרת. דלו סבילי דגחר בולי איקאוית. צוקי דברת חר. ჩვენი სტუმრები ბოდოპამ ბოდოპამ ჩვენო უწმინდესობა და თაბამ ხემესიც ანი მეკაბელ და ბრახა მეაკოცხთქემ დღეს უკონ მეხუთეთ არის რაც საქართველოსში ჩამოვედი და ვიღებ თქვენი უწმინდესობის ლოცვა კურთხევას ანი მოდე ჰარბელა ალაჰიმ შანატალი ჰაკოვახლი ჰაგვამ ჰაიომ ლეკახათ აბრახთქემ მადლობ უფალს რომ მოგვეცა ძალა რომ კიდევ ერთხელ მივიღო თქვენი უწმინდესობის ლოცვა კურთხევა. אני מהגליל ואבל רומנו של סנט אניוקים בכנסייה בירושלים. მე თავად גלילאיდან ვარ და თან מחლავან 50 მართლმადიდებელი ქრისტიანი גלילאיდან, მაგრამ ასევე გახლავართ წმინდა იოაკიმე და ანას სახლის მონასტრის წინამძღვარი, სადაც ყოველ წმინდა ღვთისმშობელი იშვა. חשבתם מה לוי מתנה לקודשכם? ფიქრობდი რა შეიძლება საჩუქრად ჩაუტანო თქვენს უწმინდესობას და საქართველოს. ამარტე კოლ ზაჰავ კოლ ალამ ლო მასბიკ ლეთეთ ლხა თოდა. ვე არ არის საკმარისი ოქრო და საკმარისი ძვირფასი ქვები რომ მადლობა შემოგწირო თქვენ უწმინდესობას თქვენი მოღვაწეობისათვის. აზანი לקחת אבלחה מהכאב של איפה נולדה תולה מריאם ואני אביא לכם הברכה הזאת שתבחו אותנו וישע ותתבללו לארץ הקודש שיהיה שלום לנו ובכל העולם. אמיתום, תכוין סוצמין דסובה דה סקרטולוש, צ'מו ותנת כל עצמין דה, כתי שוב לשוביס עד גילידן נאצידי. ואתה דאגי צוות דה דאגי פרעו נצא. שגצי אותה משימד ותכוין דה סקרטולוש דה תכוין סוכנית. אמין. אנחנו מודיעים לכם למתנה הגדולה הזאת. ונאמר על דרסבא. כל ברכתך. ורביטר ישים דידרדר, זירפסי, נמצא בבר שדרבם, צמידן עצמי. אין זהב ואין ענבים טובים שיכולים לחיות... סקרטוולוס תויסס, מתת משנה לובני הרדגר, סקרטוולו. אריס ציל חדרי, חלק הזה ממקום של הנולדה של הולי וירג'ין זה מאוד חשוב בגלל שגיאורגיה זה חלק של בתולה. מרץ מדג לצוד למדני דגי ברורות. שאלוהים יברך אותך ושאלוהים יחזיר ברכתך. ברכתו.